უკავ დაიხედეთ მიზნის. ის ნახე ვინ მოსულა იქ. პანტერა! დიდი ხანი არ ხარ? პანტერა დიდი ხანია სავარაუდოდ არ არის მოსული და ვერ დავინახე. აი ჯასუსი და ლომი ხარი. აი ზიხან თელი დაბადების ხია? როგორ დავინახე? ოღონდ თავიდან მიაფიყავიო. სადიმალებდი? ბუშტების უკანო. მართლა ჯასუსი აქედან იყოლებო. აი სამალავ სადავ პანტერა. ამან გაიგეთ ეს დაბადების ძე რო არის, ხო? რაღაცნო იუბილარი? დაიჭიცნო, ვისრევსო, მაგრამ ახლა ამავე სცენაზე დავიდეთ. უყურეთ, არ დაგვეპაროს. ეხლა მე მოვა, აი სანი მია. ესენი მიას მეგობრები არიან. როგორ ნამდვილად გასაყალები არის. ეგა. უდი ბოიდან, ე? ჯონხერა კუბია. უდე რა მოგიჭირო, შეხტები გეტკინე. აბა. გეტკინო. როგორ შეიძლება გასაყალები? ანტერა, გაჩერდიე წამს. საჩუქარი კი არ გინდა ჩვენ. ჩვენ გვინდა ძალიან ტორტი. ხო მართალი ვარ? დაბადების დღე, ორთვის გარაშე ხო არ შეიძლება. თან დაბადების ხე ხომ უნდა მიულოცოთ მიას. ტორტი რომ დავიმსახუროთ, რა უნდა გავაკეთოთ? დისკოთეკაზე იცეკვეთო, შენთან ერთად? ო, ის რა ცეკავს შეხედი. პანტერას უნდა ვაჯობოთ, პანტერას. აბა, ჯერ ფოტო გადაიღე და მერე დაიწყება დისკოთეკა.